这个出Sorry, ხანაცას გეტყვით მეგობრებო. ეს გადამივარდეს ფრეული მე და ბოდიშით ვბრალოთ. ახლა ამას კიდე უნდა გავაფერადოთ. ენახო წითელია ბავშვებო. დავიწყოთ ბავშვებო. აი ესენები ბავშვები. ეს პატარა ენა კაცის ნაყინი. შეიძლება კატის ნაყინი და გემრიელი და გემრიელესი ნაყინი იქნება. ბავშვებო, ესე უნდა გავაფერადო ჩვენ. ოდ შემეშალა ცოტა ეს ხაზი და რა უქნა. აი დავიწყოთ ბავშვებო. ცოტა ხელი წმეთ კიდე, მაგრამ არაფერი. ბავშვებო, მეგობრებო, ბავშვებო, დღეს ჩვენ ამას მოუჩებთ და კიდე ისეთ ლამაზ ფერებით გავაფერადებ, რომ მოგეწონოთ ყველას. მოგეწონოთ ისეთი ლამაზე გამოვა ლამაზიდან. ბავშვებო, ესე? ხელი და მეღალა. დავიწყოთ ახლა ფერებში, ეს უკვე მოვჩით. დავიწყოთ ბავშვებო ფერებში. აი ესა. ესა. კიდე ყვითელი. ყვითელს უშვებით. კიდე. ვარდისფერი და კიდე მწვანე და კიდე მუქი მწვანე ბავშვებო. ქაკას ლამაზი გამოდით ხო ბავშვებო? ყველას მოგეწონებათ კომენტარებში და შემოემიერთდით. მაგარი მხატვარი ვარ. აი ბავშვებო. ეხლა მთავრდება ეს ბავშვებო და მორჩება მალე. მორჩა ბავშვებო. დავიწყოთ ეხლა დაჭერვა.